მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები, აი ეს და სტა. ისამით, აი ეს. წითელი და შავი ბრილიანტები. და მინდა გითხრათ, რომ ეს და სტა აი ძალიან, ძალიან კარგად იძლევა პასუხებს, როცა აინტერესებთ საციყვარულო თემებზე. ასოხები. დღეს თქვენთვის გაიშლება ეს ტარო და დავსვათ ასეთ შეკითხვას, ესე იგი, ძირითადი სასაუბრო თემა იქნება ეს. იქნებით ერთად, აი ეს იქნება. დავსვათ შეკითხვებს, გაიშლება სქემის მიხედვით და დავიწყოთ. პირველი შეკითხვა იქნება: დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. შეიძლება ისეთი რაღაცა გაჟღერდეს, რაც იქნება თქვენთვის გამაფრთხილებელი. იყოთ თუ არა ამ ურთიერთობაში, გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან, შემოუშვათ თუ არა პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, აი რაღაცა ესე. პირველი შეკითხვა ორი ადამიანის ურთიერთობაზე, ეხლა ამ ეტაპზე, ანუ თქვენი ურთიერთობა როგორ გამოიყურება, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? პირველი ეს. მეორე ფუნდამენტი, საფუძველი, საწყისი. რა საფუძველზე აიგო ეს თქვენი ურთიერთობა? რა იყო ეს? ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა სხვათა შორის. სად შეხვდით ერთმანეთს, როგორ, რანაირად, რამ დაგაკავშირათ ერთმანეთი? მესამე, დაფარული ფაქტორები, რაც უნდა იცოდეთ. მეოთხე, რა გაქვთ საერთო თქვენ და მას? მეხუთე, რა გაშორებთ ერთმანეთისგან, ანუ თქვენი განსხვავებული ხასიათები იქნება თუ რაც არის? მეხუთე. მეექვსე, გახდებით თუ არა ნამდვილი წყვილი თქვენ ორნი, თქვენი მომავალი კავშირი? ნახოთ, მეექვსე. და მეშვიდე, რჩევა თქვენთვის ტაროსგან. პირველი, თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეხლა ამ ეტაპზე? რა არის ეს რა ურთიერთობა, როგორ ხედავს? ამ ეტაპზე თითქოს ჩანს ესეთი საქმიანი, სერიოზული, უფრო სერიოზულობაში გადასული ურთიერთობა, ცოტა იყოს ამბიციურობაც ჩანს. აქ უფრო იცით რა არის, შეიძლება საქმიანი დამოკიდებულება იყოს, საქმიანი ინტერესები გაკავშირებდეთ თქვენ. რასაც მაგალითად მე ყველას ვურჩევდი, რომ სამსახურეობრივი რომანისგან თავი შეიკავეთ. იმიტომ რომ ეს ორი, აი ეს ორი მიმართულება, სიყვარული და კარიერა და საქმიანობა ერთმანეთს ხელს უშლიან, ამიტომ ცალ-ცალკე ჯობია. და ნახოთ ახლა მეორე და ფუნდამენტი, საფუძველი, საწყისი, რასთან დაკავშირებით მოხდა თქვენი გაცნობა. აქ ისევ ამოვიდა რაღაც ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით, საქმიანი ურთიერთობიდან დაკავშირებით დაიწყო ეს თქვენი ურთიერთობა. რაღაცა საერთო საკითხები. მესამე, დაფარული ფაქტორები, რაც უნდა იცოდეთ. დაფარული ფაქტორი, ამ პიროვნებას აინტერესებს ფინანსური საკითხები. ძირითადად, პრიორიტეტულად, ამ პიროვნებას აინტერესებს ფინანსური საკითხები, კარიერა და ძალიან კარიერისტია. და აინტერესებს აი მატერიალური კეთილდღეობა. უფრო მეტად, ვიდრე პირადი საკითხების აი რაღაცა ესეთი მოგვარება, სიყვარული, რომანტიზმი. არ არის რა მოკლედ, რომანტიული ადამიანი არ არის. ამისგან არ დადგება რომანტიული პარტნიორი. მეოთხე, რა გაქვთ საერთო? ეხლა მე რასაც ვაჟღერებ აქ ამ ინფორმაციას, რასაც ვკითხულობ, არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს. თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. რამდენთას ტაროს არხი თითქმის 10000 ადამიანს აქვს გამოწერილი. ეს არის საჯარო გაშლა.
საჯარო გაშლა შესაბამისად გარანტიას, რა თქმა უნდა, ვერ ვიძლევი, რომ ეს ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. ზოგისთვის მიუღებელია, ზოგისთვის მისაღები, ზოგზე რეზონირდება, ზოგზე არ რეზონირდება და აი ასე. მეოთხე, რა გაქვთ საერთო? რა გაქვთ საერთო? Ну, ეხლა ამ ეტაპზე არის რაღაცა გრძნობები, კი ბატონო. ამის გარეშე, ნახეთ, ამის გარეშე ხო არ იქნებოდით ერთად? არის ნამდვილად ეს გრძნობა. აბა ნახოთ, მე აქ მინდა ჩავეკითხო. ჩავეკითხო სხვა დასტით. სხვა დასტით მინდა ჩავეკითხო ამ გრძნობის სერიოზულობაზე. შეიძლება იყოს სერიოზული გრძნობა. უბრალოდ ეს პიროვნება თქვენი პარტნიორი გადართულია მთლიანად ფინანსებზე, კარიერაზე, საქმიანობაზე. სერიოზულობა. აი ნახეთ, გრძნობა არის, მაგრამ აი რაც შეეხება სერიოზულობასთან დაკავშირებით, ცოტა რაღაც უკანიხებს. ძალიან საინტერესოა, რო ჩაუტაროთ ტესტი ამ პიროვნებას. უბრალოდ აი რო შეეკითხოთ, რომ დაიწყოთ საუბარი, მოდი ერთად ვიყოთ. რა გვიშლის ხელს? მოვაწეროთ ხელი ან ჯვარი დავიწეროთ, რო უთხრათ. და რა სიტყვის? დააკვირდით აი სახეს, მის სახეს, მის მიმიკებს. რა სახეს მიიღებს? ეს არის ერთგვარი ტესტი. თქვენ იმ წუთში მიხვდებით, იმ წუთში დაიწება ის აი იმ რაღაც ფიქრებში, რასაც იფიქრებს. ყველაფერი ნათელი გახდება იმ წუთში. თუ არ უნდა ამ ურთიერთობის გაგრძელება, დააკვირდებით, ესეც გამოჩნდება მის სახეზე. თუ გაეხარდება, ესეც გამოჩნდება. მინდა გითხრათ, შვენიერი ტესტია ეს. მეხუთე. რა გაშორებთ ერთმანეთისგან? რა გაშორებთ ერთმანეთისგან? აქ თითქოს ამოვიდა გზა. გზა გაშორებთ ერთმანეთისგან. შეიძლება ორი მნიშვნელობით წავიკითხოთ ეს. ან გზა, ან რაღაცა პატარა უსიამოვნება. შეიძლება დროებითი დაშორებაა თქვენს, ეს პაუზა, ასე ვთქვათ. ან შეიძლება გზა გაშორებთ. მეექვსე, გახდებით თუ არა ნამდვილი წყვილი, თქვენ ორნი. როგორც მეგობარი, ეს ადამიანი შესანიშნავი მეგობარია, მინდა გითხრათ. პატიოსანი, გულწრფელი, კი ბატონო, გულწრფელი, არ იტყუება. რაც არის, ეს არის. სამართლიანი, შრომის მოყვარე. უყვარს სწავლა, უყვარს განვითარება. უყვარს აი რაღაც, იცით, როგორი ჩართულობები, რაღაც ტრენინგები, რაღაც ხარისხის კვალიფიკაციის ამაღლებების კურსებზე სიარული, ну რაღაც შეიძლება მივლინებებიც, აი რაღაც ესეთი ცოდნის გაღრმავება. არის კარიერისტი. კიდევ და კიდევ გეუბნებით, ეს ამ პიროვნებისთვის პრიორიტეტული არის თავისი საქმე. რა საქმეშიც არის. ეს როგორ არის, იცი, რაღაცა ის სპორტული ინტერესი აქვს, რომ რაღაცას მიაღწიოს. ეს ძალიან კარგია. ძალიან კარგია, ისე თქვენ არ გამოგადგებათ ესეთი პარტნიორი, რომ მყავდეთ. ეს ადამიანი ცდილობს, რომ ძლიერი იყოს თავის საქმეში. ვითარდება, იზრდება, იწვრთნება. და რაც შეეხება თქვენთან გრძნობებს, ჩანს კიდევაც, თქვენთან გრძნობები ჩანს, უბრალოდ თავს იკავებს ჯერ გასერიოზულებაზე. აი ეს. ჯერ არ არის მზად, რომ გაასერიოზულოს ეს ურთიერთობა. რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს. თქვენი მომავალი, ნახოთ, აბა ეხლა შევეკითხოთ თქვენი მომავალი. მომავლის პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. კავშირი, თქვენი კავშირი, როგორ გაგრძელდება ეს თქვენი ურთიერთობა. ნახეთ, ამის მიხედვით, კი ბატონო, გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა. თქვენი სულის ზეიმი ჩანს, თქვენი სულის ბედნიერება ჩანს.
სტაბილური ურთიერთობა, სტაბილური ბედნიერება ჩანს, თქვენი მიზნების მიღწევა ჩანს ამ პიროვნებასთან ერთად. თქვენთან ერთად თქვენი კეთილის მსურველი ადამიანებიც ზეიმობენ. უხარიათ ეს ურთიერთობა, უხარიათ ეს თქვენი ტანდემი, თქვენი და მისი ურთიერთობა, უხარიათ თქვენს ახლობლებს. Და ბოლოს დაგვრჩა ერთი შეკითხვა, ეს არის მე7 შეკითხვა, რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობაში. რჩევა თქვენთვის, ამას შეხედეთ. ანუ რას ნიშნავს ეს? ეს არის ტუზის აგური. კარგი, აი ძალიან ძალიან კარგი ფულადი ნაკადი. ფულადი ნაკადი. აგრეთვე სურვილი რომ გახდეთ მდიდარი. ესეც იქნება ასრულებული. ნუ რაღაც მდიდარი, ნუ ეხლა რა ო შემთხვევაში სურვილი, რომელიც ასრულდება აი ამასთან მიმართებაში. პრინციპში ეს ადამიანი ისეთი მიზანდასახულია, ისეთი მიზანმიმართულია, რომ აი ამის ცხოვრებაში კი არის პერსპექტივა, რომ მიაღწიოს აი ამას. და თქვენ თუ ამ პიროვნებასთან ერთად იქნებით, რა თქმა უნდა, თქვენიც იქნება ეს, ხო? ორიაზე არ არსებობს. თქვენ ორი იქნებით აი ამ წარმატებაში, ფინანსურ წარმატებაში, კარიერულ წარმატებაში. თქვენ იქნებით როგორც აი მისი მეუღლე, როგორც კი არა იქნებით მისი მეუღლე. აი ნახეთ. აი ესე ჩანს. ძალიან კარგი ორგანები ამოვიდა, ძალიან კარგი პროგრამა ამოვიდა თქვენთვის. ერთადერთი ის გადამჩენია, რომ მოგილოცოთ. მოგილოც, იმიტომ რომ არის დიდი პერსპექტივა, რომ ასრულდეს ეს. და რომ ესე ხედავს თქვენს მომავალს, თქვენ ორი, თქვენ ორნის, ორი ადამიანის მომავალს. უბრალოდ არ გაღიზიანდეთ იმაზე, რომ თქვენ შეიძლება ხანდახან ყურადღებას გაკლებდეთ. იმიტომ რომ უბრალოდ წარმოუდგენელია ერთდროულად იმაზედაც ფიქრობდეს, თქვენზედაც ფიქრობდეს, მაშინ ორივეს უნდა დააკლოს ყურადღება, ან ორივესკენ უნდა მიმართოს ყურადღება. ესე არ გამოდის. ორი ყურძლის მადევარი ვერცერთ ვერ დაიჭერსო, ხო იცით? ამიტომ ჯერ ამ პიროვნებას ჭირდება გაძლიერება, ფინანსურად, კარიერულად და თქვენ არ გეწყინოთ ეს. პირიქით შეუწყვეთ ხელი. შეუწყვეთ ხელი, იმიტომ რომ ისევ თქვენ დაგრჩებათ. აი ესეთი წარმატებული გვერდში მდგომი ადამიანი, პარტნიორი. აი ესეთი იყო თქვენთვის ინფორმაცია, ჩემოკარგებო. ფონიც ასეთი გვაქვს, ორი შეყვარებული ადამიანი, რომლებიც აი ესე ასხივებენ ბედნიერად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, გამოხატეთ მადლიერება. თითოეული ლაიკი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, ტაროსთვის, თქვენთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით უშუალოდ შემგითხველი ტაროსთან. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ უკვე რა სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ, შეადგათ თუ არა ნაბიჯი, გამოხვიდეთ თუ არა ამ სიტუაციიდან, წახვიდეთ თუ არა სხვა ქვეყანაში, რას მოგიტანთ ეს წასვლა ამ უცხო ქვეყანაში და ასე და ასე შემდეგ, როგორ მომავალი გელოდებათ და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.